ანუ ადამიანურად, ანთროპომორფულად არის გამოხატული, რომ ისინი ქმნილებები არიან და თითოეული რას ნიშნავს? ფეხზე რომ იფარებენ, ხაზს უსვამენ, რომ ისინი ქმნილებანი არიან და ღირსად არ თვლიან, რომ ღვთის დიდებას მიუახლოვდნენ. თვალზე რომ იფარებენ, ამით გამოხატა, რომ ღირსად არ თვლიან თავს, როგორი თავმდაბლობა, მათ შემოქმედ ღმერთს შეხედონ. ეგ როდის საყვარელო, როდესაც ისინი მეორე ნათლად არიან შექმნილი. როდესაც ორს თვალებზე იფარებენ, ორს ფეხებზე, თქვით რას გამოხატავს და ორი ფრთით ჰაერში ჩერდებიან ეთერში, ეთეროვან სამყაროში, ამით გამოხატავენ ჯვარცმას უფლისას. ანუ ამით უთქმელად ღვთის მეტყველებენ ქრისტეს მხსნელ ვნებებზე და ყოველივე იმაზე, რაც წმინდა წერილში ახალ აღთქმაშია კერძოდ გადმოცემული დიდი სიცხადით. აი ასე. პირველი ნათელი არც მეორე ნათლის, არამედ თვით ადამიანის წინაშეც არის დამდაბლებული. და არა მხოლოდ ერთ გზის დამდაბლდა, როცა ხორცშეცქმით მოვიდა, მონის ხატი მიიღო, როგორც.